ერთი წელი ქართული გაზაფხულიდან, ერთი წელი საქართველოს გამარჯვებიდან, მარტის მძიმე, მაგრამ საამაყო დღეებიდან, რომელმაც საქართველოს დასავლური ორიენტაცია და ევროპული გზა ფაქტობრივად თავიდან გამოჭედა. ასეთი სიხარული, ასეთი ერთიანობა და ბედნიერების შეგრძნება ამის 9 აპრილის შემდეგ არ ყოფილა ქვეყანაში. იმ დღეებში ქართულმა საზოგადოებამ რუსეთი კიდევ ერთხელ დაამარცხა. მისი 12-წლიანი პროპაგანდის მიუხედავად, ერთიანი პროტესტის საფუძველი და წითელი ხაზი სწორედ რუსეთი და რუსული კანონი აღმოჩნდა. Ყველაფერი 7 მარტს დაიწყო. ავტორიტარული მიძეკილებების მქონე ხელისუფლება რუსული კანონის მისაღებად ემზადებოდა. Იმის მიუხედავად, რომ ჩვენი პარტნიორები, დასავლელი ელჩები, დემარში ერთად ესტუმრნენ პარლამენტის თავმჯდომარეს და მკაფიო დაუხსნეს, რომ ამ კანონის მიღება საქართველოს ევროპულ გზას შეაფერხებდა. Მოდით ნახოთ განცხადებები არქივიდან. Saboloi ceta, პირველი მოსმენით რუსულ კანონპროექტის. Რუსული არ არის ნუაგიჟებთ ამ ხალხს. Ჩვენ არ ვაგიჟებთ. სახელმწიფო დეპარტამენტი ამბობს, 27 ქვეყნის საელჩო ამბობს, ევროკავშირი ამბობს, ჰელსინკის კომისია ამბობს, ბატონო მამუკა. Აი, დამშვიდით, ნუ ყვირი. Არა, ერთი წუთით გესაუბრებით ჰელსინკის კომისია, სახელმწიფო დეპარტამენტი, ევროკავშირის 27 წელს. Თარგმანია, პირველი თვალებს ნუკაჩავთ, თუ შეიძლება. ბატონო მამუკა, დემარში 27 დემარში კი არა. Rusuli, არის ტყუილი, სპეკულაციური ბინძური ტყუილი. Ვიცი მთელი მსოფლიო, ბატონო მამკა, რუსული ამერიკულ თარგმანზე. Ნახე ამერიკულ თარგმანზე. წერა კითხვა ხო იცით ყველა? Ვინც ამას ყველა იტყუება. ყველა იტყუება ნეტპრაისი, ევროკავშირის 27 ქვეყანა ყველა, ბატონო მამკა. Ყველას კარგად გვახსოვს ამერიკის მაშინდელი ელჩის შეფასებაც. შავი დღე ქართული დემოკრატიისთვის. Ამ გაფრთხილებების მიუხედავად ქართული ოცნება ჯიუტად დაადგა ტერორისტი პუტინის დანერგილი კანონის მიღების გზას. Რუსულ კანონს პირველი მოსმენით ხმა მისცა ოცნების 76-მა დეპუტატმა, რამაც ქართული საზოგადოების თითქმის ყველა ნაწილის პროტესტი გამოიწვია. Დაწყებული მზექალაშანიძით, რისმა გორდეზიანით, ბესიკ ხარანაულით, აჩიკო არველაძით და რაც მთავარია ჯენზით. Დამთავრებული. Რუსთაველზე საკუთარი ქვეყნის დასაცავად ყველა თაობა ერთად იდგა. Თუმცა ახალი და დიდებული ამ პროცესში სწორედ ის იყო, რომ რუსიფიკაციის და რუსული პოლიტიკის წინააღმდეგ პირველად გამოვიდა ახალგაზრდობა და ცრემლსადენი გაზისა და რობოკოპების პირისპირ სუფთა ხელებით დადგა. Ამ არაჩვეულებრივმა, აქამდე არნახულმა წინააღმდეგობამ, რომელსაც ახალგაზრდული სილაღე და პერფორმანსებიც ახლდა, ხელისუფლებას კანონი უკან წააღებინა. Იმ 76-მა დეპუტატმა წინა დღეს მის სასარგებლოდ რომ დააჭირა ხელი, ახალი ბრძანებაც მორჩილა, შეასრულა და საპირისპიროს მისცა ხმა. Კანონი გაიწვიეს, ქვეყანა გადარჩა, მაგრამ ამ პროცესს ყავს მსხვერპლი. ლაზარე გრიგორიადისი. Ის უკვე ერთი წელია, რაც სარჯელს სწორედ ამ სწორი სამოქალაქო ოპოზიციის გამო იხდის. ლაზარე, რომელიც რეჟიმმა საგანგებოდ შეარჩია და ჯგის ასე ცინიკურად, სახალხოდ. Თუმცა მის საქმეზე განაჩენი მალე იქნება მიღებული და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს პრეზიდენტი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ლაზარეს და უამრავი ადამიანის ბრძოლას უკვალოდ არ ჩაუვლია და ქვეყანამ ასე წვალებით, ბრძოლით, ევროკავშირის დროშის ფრიალით, ნანა მალაშხიას რომ ამაყად ეჭირა და წყლის ჭავს აქციის სხვა მონაწილეებთან ერთად და უმკლავდებოდა ამ ხალხმა და ამ ქვეყანამ 2023 წლის დეკემბერში კანდიდატის სტატუსი მიიღო. ბრძოლის ერთი რაუნდი დასრულდა. მადლობა ყველას ამისთვის, მაგრამ უფრო დიდი ომი წინგველის არჩევნების სახით, რადგან რუსული პროპაგანდა და თავად რუსეთი საკუთარი ემისრებით ისევ გვიტევს. Რომ არა დროს წევრების ფხიზელი ჩვალე, აქტიურობა და სიყოჩაღე, ჩვენ არ გვექნებოდა მტკიცებულებები იმაზე, თუ რა გარიგებებს დებს ივანიშვილის გუნდი რუსეთთან, მათ შორის აფხაზეთის რკინიგზის გახსნასთან დაკავშირებით. Როგორ ლაპარაკობენ თბილისის გულში გიავოლსკი და გარეჯის საქმის ეგრეთ წოდებული ავტორი დავით ხიდაშელი პარლამენტის გვერდით კაფეში. რკინიგზის გახსნა უკრაინის ომის შემდეგ ხომ პირდაპირ რუსული ინტერესია, რომლის სამსახურსაც ოცნება ეწევა. Ეს შემთხვევით აღმოჩენილი შეხვედრაა, რაც სამწუხაროდ იძლევა იმის ვარაუდის საფუძველს, რომ ამ ტიპის მოლაპარაკებები და ფლირტი რუსეთთან მუდმივად მიმდინარეობს და ჩვენგან ფარულად რუსეთი ამ ქვეყანაში პოზიციებს კიდევ უფრო იმაგრებს.
sancționabili Etușenkovis, megobari romis gamut, ori mecnieri, Iveri Milașvili, Natalia Ilichova, Tsihashitski, Ishnen, Isev Sakmeșia, Dahlak, Inigzis, Ahtgenaze, Čaličovs, Mabadiec, Lengistus. Am temat de obicei, Caubars, Dreamandel Gadacemaši, Kartuli Gazapuli, Rogorik, Nebašemot Goma, am sakit Hrzgavni Hilop, Čvenstvo Reptanerta, Dadrezelem, Bevistu Marimovicuiec, Kontanerta, Drovisa Obrot, am o zemniștolovan sakit Hrzem. Nadar Čačanidze, platforma Ahalis Armamad Geneli, da, Isiho, Martis Akcija, Bismutnui, da, Utsueli, Camponi, Ahal Gazrdebi, Dženzik, Idevertel, Romlemas, Gapor, Meses Kamar, Dževani, Komana Gadze, Studentori Mozrauba, Tavisu, Klebistui, Vado Mačavari, Anime, Tormete, Sartuli, Luka Čohoneli, Zemozrauba, Nabidžis, Tomč Domare, Ahat Kmaunda, Čakurceba, Pirta Pireta, Šitam, Takalanda, Dze, Lazare, Grigorija, Disisteda, Zainteresuje se, Bačvenje, Meore, Blokic, Tornike, Gorda, Dzem, Parizis, Politikur, Mesinevata, Institutis, Profesori, Jack Delori, Institutul Sculevarit Filișia, dragă frumoasă, ce ne-am dat patijet, studiești sa sa obrot, a se vește mai mult tebi, Ghia Džafaridze, sa catolic universitetis profesori, Gheorghi Mșenieră, ze are samtă robă organizația Democratii Smitsoelebi, Kadecemis Boloski, visa obrot, Keti Mađavariantan, regisor tan, Keti Kudovanizestan, literatura Codnestan, Beso Solomana Šultan, Cajraltan, a se vește în zelen sa interesa Kadecema Geli. Aha, gazdebi, cu ce ne-am studiat, studiești, are nakim opeven, ce am tanertat, sunt avire David. Când ești matan sau bars, modit nahot, s-a gândit că m-am de bulic clipi, romelic, martis, dreps, tauidem, zime, vitare, vas, și am de chim, cartulis, s-a zăcat de obis, dit gama, ce vas, asta haos. Ara, Rusulianus, ara, hase, ce ardi, bebi, așa. Sămiți n-am degem, proiectul de elmosmet mi-a gălbuit. Cu un copil de pietreșivert, anul de Luka Čohonelidze, Didi Madlobarom, Hart Čentanertat, da, Vihsenev, tam umnișnăluane se epizod Sakartvelos istoriis, romlis ganac ucă gavida erti celi. No da, David, o tkuenit, imitom rom, tkueni gavit erteti mudmivi zapuani akcie, bis, romelmat smartlac mnișnăluani roli itamașa Sakartvelos uahles istoriași, da, mindek tkovat rom, gavihsenot, ola mertad, rogur da icu es ola peri, ai rah, moci da iz bolog mekanizmi da damac karebeli, romelmat gadac uita, rom aseti, romelmat gamu icu, faktobriot apetkeba, sa zogadobis, da, șekreba, Lela Taubis, Adamianis, Mačoris, Ahalgazrdebis. Madluba, mogu să-mi amintesc de Madluba, Mocovic, Spirolikši, da, Kovas, Olaperi, Sora Dagniče, da se zic o gamarđuba, zime gamarđuba, on sad sam cu harul 300, ako si sim zime šedegi, da cari si indisi spati maris, Lazares, Cihreši Kopna, tum ce aici un vixenev, terti cu zidat Nolinevs, vixenev timas, vrat, ce tu zari sam, ako da dar zvonu buluaro, ak, es Adamianebi, Bicebi, Ahalgazdebi, ai rezultat viciro, im Kalkizam Sahurebit, da, im Martis Molinebis nam Sahurebit, isceli, oreta sos da samit eli, da se tocmai dai cura. Zalea Mișolani Mihcev, Sahan Cipos, se tocmai cu candidatul status, colamici se se. Rom, Romara Martis Molinebi, Romara Martis Akcebi, Romara Sazoga Dubis Bzola, Romara Ganac Hadi, Ahal Gaz Dubis, de cartul Sazoga Dubis, de Sariko Marto, Kolot Akcie, Bisiko, politicul Ganac Hadi, Bisiko, Momovali Taubis, Satkmeli, Omelic Kolaze Zapri, Kolaze Hmamagali Porme, Bit Gaigona, cartul Ma Erma, da, Čuen, Ide, Čuen, Istoriu, Ide, Čuen, Ide, Čuen, Ide, Čuen, Ide, Čuen, Ide, Čuen, Constituția Vera Hmočunda garanti, Roda Saluri Mimartulia, Bista, cartul Ihalhi Hmoč, Aia marchează în istorie. Sigur, este ea. Adevărul în Constituția, s-a cutare arceveni, s-a cutare istoria, da, martis mă rog, nebizros, mă picropros, ori dezgalva critet, cu ala mertat. Acum, la zemlă, la Nico, Ertianuba, Ertianuba, Samohalaho sectoris, Ertianuba, politicul, politicul sebis, Ertianuba, Sazoga, Dubi, Sahalga, Dubi, Scoela, Ola, Gupis, Ertianuba, s-a interesat ce e, cum ne-a dat, ne-a strafat, me, iubit, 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 iubit
sectori, să măcar la organizații bismir, să tot ce cerceuli, dar îi coșem tânărul tăi că meaure tânăța cu anumite politicul partii să armă din gând. Să interesoi cu asta, să tot cât Islam să măcar la organizații bii, da politicul partii bii, flidnen, o mesi cu saiert, o mesi cu săcăm să probabil gândesc hadi, da ce am tunde bii, trei tii de gând tunde bii, de aici cu stăuzet, vii citrom, mes sole da se ico, da es usta ceva facet mașim. Procese bine, dar lian italian hidi madluba, imi da menem sunt cico chartuli. Am procesi, logurt frunze, așa bekshi, vinț knida, vinț dar cu am canon zustat și să crezi că sunt dar cmeu da am canon. Rascunda, mi-ți și nearsta ce un ahet, am din arzi golșe și nebul să fiți zahtaro, ar ar rusuli, ar ar rusuli, da. Rusuli, că hoa să amaze agar țare, sunt fițe pe sacero, es icodam telma da sau ritma, es icoda eurocau și riscuie că neba America, mă s-a ambubnit, hiat pe da, mi-a dat de tipul Moscovii. Eta e tipul Moscovii, da, sam cuharo, gemde, ide oficial urt filisi, romanii, sam cola per sam obdaro, am canon și sam trebuie are cotumțea. S-a zugat doi mâm, gavi azre, zalian, carga trastam, conda sacme, da, fikroprom, es, rabit, ședegebi, s-ați mimiret, da, dres, un dat, rome, armovat, gen, s-a tucat platforma Ahals, fikroprom, artis, mă ulim, zalian, beul Ahal gazadam, ias, a ce un exa, nu s-a mă loc za, raport se pși șediu, da, s-a hâncipo, da, dres, a ce un mișloman se celigua, s-a odcit celi, s-a arcinu celigua, da, isrom, me, platforma Ahals, armovat, gen, s-a tișnav, s-a me, pia, da, scute, isrom, mi-o politicul, da, ide, opu, activuri, vidre, ertic, mi-sin, martis, se bizros, da, natkma, Adres, trebuie să-i întâmplă să beru dres. Da, martis procese bizos, ideu prometat da inaha, rogum tavrobas tam glaku sakme, da, ama sam tkice men qovel dghiurat, igive kha shekhvedra es David Khidashltan, romelis pirdapir rusedisgan movlenili katsia, romelis pirdapir aketebs, anu rusul davalebs asrulebs, qvelaphers, sadats shekhvedra, sadats shekho, pirdapir rusi laparakobs es da sheleba kartuli gvari aks, tuntsa chven gvinakhavs samtsokhvaro chven istorias unakhavs, bevli kartuli gvaris mogalateebi, da me utkvigro samtsokhvarot gvaqs aset adamianebtan dghesats, dghevandel, dghesats shekheba Da, ჩვენ იმედია, ჩვენ თაობის მოვალეობა ეს და ვალია რომ ეს ყველაფერი ჩაობაროთ წარსულს და გადავდგათ მართლა ახალი ნაბიჯი, ანუ გადავდგათ მომავალში ნაბიჯი და დარწმუნებული ვარ. ჩემთვის ძალიან ემოციური იყო ის მარტის მოვლენები, ის როგორც წამყვანისთვის ძალიან რთული იყო, ათასობით ადამიანს ესაუბრო, მითუმეტე სამდენ ახალგაზრდას, ასეთ გულწრფელ ადამიანებს, მე ერთ-ერთი რასაც ვთვლობდი ჩემ თავთან, ის იყო რომ ყველაფერი რასაც ვიტყოდი, მე თქვა რაც შეიძლება მეტად მარტივად და გულწრფელად და ამას ვაკეთებდი ზუსტად და მე ვგრძნობდი რომ Am ყველაფერს გზნობდა ადამიანები, ვინც პირდაპირ პირველ რიგებში, ვისაც მე მქონდა თვალით კონტაქტი თუ და ეს იყო, რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა ყველას, თქვენს მათ შორის კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ჩვენ ერთად შევძელით ეს ყველაფერი, ცალკე ამას ვერც წამყვანი ვერ იზავდა, ვერც მოქალაქე ვერ იზავდა რიგითი და ძალიან მნიშვნელოვანია და ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ თუნდაც ცირე წული შევიტანეთ იმაში, რომ კანდიდატის სტატუსი აქვს დღეს ქვეყანას და ჩემ მეგობრებთან ხუმრობ ხოლმე, რომ მამუკა მდინარაზე მეტი მაქვს აკეთებული კანდიდატის სტატუსის თქვენ რა ვიცი ამას ვიტყვი რომ მართლა თითოეულ ჩვენგანს იქ ვიცი იდგა ადამიანები და არაერთ პარლამენტარზე მეტი მაქვს გაკეთებული იმისთვის რომ დღეს საქართველოს ქონდეს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი და ეს არის ამ ადამიანების ამ ხალხის დამსახურება ზუსტად ეხლა ვისაც ჩვენ კადრებში ვიყურებთ. დიდი მადლობა ნოდარ მადლობთ ნამდვილად არაჩვეულებრივი დღეები იყო არაჩვეულებრივი წამყვანი ყავდა იმ აქციებს და არაჩვეულებრივი მუხტი იყო რომელსაც დღესაც დიდი სიხარულით ვიხსენებ და ეს ერთიანობა იყო ყველასთვის გადამდები და განსაკუთრებული ზეიმისელ ფერსაც აძლევდა ამ ყველაფერს. ამდენადაც იზრდებოდა წინააღმდეგობა, წყვილი და არასწორი გადაწყვეტილებები რეჟიმის მხრიდან. იმდენად მეტი იყო შემართება და გამოწვევაც. ნიკო მანაგაძესთან მიდა გავრცელა საუბარი. ნიკო, თქვენ 7-ში იყავით აქციაზე, მაგრამ მერე დაგაკავეს, როგორც ვიცით. დღეს ღამით, დიახ, მაგრამ მერე უკვე კანონის გაწვევის დროს უკვე გამოსულიყავით თუ არ ვცდები. ხაში გამით გამოხოთ 10-ში გაიწვეს კანონი თუ არ ვცდები. დღეს ამ ქრონოლოგიის აღდგენას ვახდენთ, მაგრამ მაინც ვაზუსტებ. დღესაც ჰქონდათ მნიშვნელოვანი ღონისძიება ერთი წლის შემდეგ.
დიდი ეტაპი მართლაც გამარჯვებით დასრულდა. აი რამდენად შეუძლია ამ თაობას, რომელსაც ყველანი იმ ტაშს უკრავთ და რომელმაც სწორედ ამ მარტის აქციების დროს აჩვენა თავისი ძალა, იგივე მუხტი შეინარჩუნოს და უმნიშვნელოვანეს პროცესში 2024-ის არჩევნებში თავის სიტყვა თქვას. Მადლობა შესაძლებლობისთვის, მივესალმებით ტელემაყურებელს. ნამდვილად გადამწყვეტი და გარდამტეხი როლი ითამაშეს იმ დღეებში, ახალგაზრდებმა ვითამაშეთ თითოეულმა ჩვენგანმა ეს როლი და ნოდარმა თქვა, რომ პატარა წვლილი შევიტანეთ საქმეში, რომ დღეს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი აქვს საქართველოს. მე ვფიქრობ, რომ პატარა რამით გადამწყვეტი როლი ვითამაშეთ, იმიტომ რომ რომ არა იმ დღეებში ჩვენია ესეთი გაბედულობა და ბრძოლა, ფიზიკური ბრძოლა მათ შორის. დღეს არათუ კანდიდატის სტატუსი არ გვექნებოდა, საერთოდ სად ვიქნებოდით, უბრალოდ წარმოდგენაც კი რთული არის. ახალგაზრდების ბრძოლის გარდა უპრეცედენტო იყო ის ერთიანობა იმ დღეებში, რაც საზოგადოების ყველა ჯგუფმა აჩვენა. ჩვენ ნახეთ, რომ ფაქტობრივად მხოლოდ რაც პუტინისტური პრორუსული დაჯგუფებები იყვნენ მარტო დარჩენილი ამ კანონის და ხელისუფლების რუსული პოლიტიკის მცველებად და მთელი ქართული პროდასალური საზოგადოება, მიუხედავად მათი პოლიტიკური პარტიული სიმპათია ანტიპათიებისა, გაერთიანებული იყო ხელისუფლების რუსული პოლიტიკის წინააღმდეგ და სწორედ ამან მოიტანა ის შედეგი, რომლის ერთ წლის თავსაც, ასე ვთქვათ, დღეს ვსეიმობდა. იმის მიუხედავად, რომ დღეს ბოლომდე არ გვაქვს ნამდვილად საზეიმო საქმე ამ მოვლენების წლისთავზე, მაინც ნამდვილად აღსანიშნავია, რომ ჩვენ შევძელით ის, რაც შეიძლება ბევრისთვის წარმოუდგენელი იყო იმ დღეებში, ჩვენი ერთიანობით, ჩვენი გაბედულობით, ჩვენი აი ამ წინააღმდეგობით, რომელიც იმ დღეებში ვაჩვენეთ. ამ პროტესტის სიმბოლოდ ძალიან დამსახურებულად იქცა ლაზარე გრიგორიადისი. დღეს ვიცი, რომ კონფერენცია ჰქონდა თქვენ და ამის შემდეგ პრეზიდენტთან შეხვედრა. რა გამოიკვეთა, რა გაარკვიეთ? ჯერ მართალია საბოლოო გადაწყვეტილება გამოტანილი არ არის, მაგრამ მარტის ბოლომდე ალბათ ეს მოხდება, იმის მიუხედავად, რომ ხელისუფლება ამას ძალიან აჭიანურებს. რა პოზიცია შეიძლება ჰქონდეს პრეზიდენტს? დაზუსტებით ამაზე საუბარი ცხადი არ არის, შეუძლია, მაგრამ დღევანდელ შეხვედრაზე ისევე როგორც ნებისმიერი კომუნიკაციისას პრეზიდენტთან, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, ლაზარის საკითხი, იმიტომ რომ ჩვენთვის, მით უმეტეს მარტის მოვლენების მონაწილე ახალგაზრდებისთვის, პრინციპულად მნიშვნელოვანი არის ლაზარის თავისუფლების საკითხი, ლაზარესი, რომელიც ხელისუფლებამ ამოარჩია იმ დღეებში რაღაც პროპაგანდისტულ ხატად, ასე ვთქვათ, და კარგი პროდუქტად, პროპაგანდისტულად, და მთელი მომდენო დღეების, კვირების განმავლობაში ჩვენ ვუყურებდით, ვუსმენდით ამ ქვეყნის პირველ პირებს, ღარიბაშვილს, კობახიძეს, რომლებიც გამოდიოდნენ და 21 წლის ახალგაზრდას უცნობდნენ ეთერებს, ინტერვიუებს და იმ თავითვე ჩანდა, რომ მთლიან ხო სატანისტები, ვიზუალზე აკეთებდნენ აქცენტს. პირველივე დღეებში ჩანდა ძალიან ნათლად, რომ ეს იყო მთლიანად პროპაგანდისტვის შეფუთული საქმე და არანაირი სამართლებრივი მდგენელი არ ყოფილა ამ საქმეში და მთლიანად პოლიტიკურად მოტივირებული იყო იმ თავითვე ლაზარეს საქმე და თავიანთი პროპაგანდისტვის შექმნილი, ასე ვთქვათ, პროდუქტი. შესაბამისად, დღეს ჩვენი პრინციპული პოზიცია არის ახალგაზრდების პრეზიდენტთან მიმართებაშიც, მათ შორის, რომ მან უნდა გადადგას ეს ნაბიჯი მას შემდეგ, რაც დადგება უკვე საბოლოო განჩენი ლაზარეს საქმეზე და გამოიყენოს მისი დისკრეციული უფლება, გამოსცეს შეწყალების აქტი და გულწრფელად რო გითხრათ, პოზიტიური მოლოდინი მაქვს მთელი ამ დროის განმავლობაში. რა ტიპის კომუნიკაციაც ჰქონია პრეზიდენტთან, მე ამ ოპტიმიზმის საშუალებას მაძლევს ჩვენი საუბარი. დიდი მადლობა. და ლუკა, თქვენთან მინდა ასეთ შეკითხვით გადმოვიდე. ამ აქციებამდე მუდმივად იყო ლაპარაკი, რომ ახალგაზრდები არ არიან აქტიურები. არასოდეს არ ყოფილა აი ამ ტიპის მგრძნობელობა, ამ ტიპის მუხტი და პროტესტი მანამდე. ახლა რა მოხდა ისეთი? გავიგეთ, რომ ეს იყო რუსული კანონი, მაგრამ კარგი კომუნიკაცია, უფრო მალე მივიდა ჯენზისთან ეს ყველაფერი. ყოველ შემთხვევაში ჯენზიც ამ პროტესტის შემდეგ გავიგეთ ეს სიტყვა ჩვენ და ამის შემდეგ
შემდეგ ჩვენ ნახეთ რომ თქვენი გულის მოგებასაც კი ცდილობდა ხელისუფლება ერთი სხვივი იყო ეს საშინელი პროპაგანდა საშინელი განცხადებები ხელისუფლების მხრიდან და მაგრამ ამის შემდეგ აი თქვენი ძალა რაც იგრძნეს ამის შემდეგ TikTok-ის შესახებას და ამ პლატფორმის შესახებას გაიგო ქართულ მოოცნება მოგესალმებით პირველ რიგში მადლობა შესაძლებლობისთვის მარტის დღეებამდე ვფიქრობ ახალგაზრდების და უკვე იმ სიტყვის რომელიც ამ აქციების შემდგომ გავიგეთ მე პირადად არ მქონდა მოსმენილი რომ ჯენზი ვარ თურმე ჯენზის გამართლებელი გასეირნება თბილისის ქუჩებში რომ მარტი არ მომხდარიყო ეს ქართულოსნებას უნდა დაენახა შინ ევროპისკენ კამპანიაში 20 ნი სადაც მე ეს ნიკომ ჩვენმა მეგობრებმა არნახული რაოდენობის სტუდენტების გამოყვანა შევძელით როდესაც წინაღამით დავაანონსეთ რომ სტუდენტები ვიკრიბებოდით ფილარმონიას და ვიკრიბებოდით ესეულ სეზონში და უზარმაზარი მსვლელობა გავაკეთეთ 2012 წლის შემდგომ სტუდენტების ამ ხელ მსვლელობა ამ ქვეყანას არ ახსოვს. ასე რომ ვფიქრობ არ უნდა ქონოდა საზოგადოებას ის მოლოდინი რომ ახალგაზრდობა და ჯენზი აქტიური არ იყო თუ ვინმე იქნება აქტიური ასეთ პროცესებში როდესაც ქვეყანას უსრულისკენ მიაქანებენ იქნება დღევანდელი ახალგაზრდობა ვიქნებით ჩვენ და ვიქნებით სტუდენტები. ასე რომ მარტის დღეებმა ნათლად დაგვანახა თუ რამ ხელა ძალა აქვს ერთობას. პირობითად წერან ახსენეს რომ მარტის შემდგომ ბევრმა ახალგაზრდამ დაინახა საკუთარი თავი პოლიტიკაში მათ შორის სხვადასხვა მოძრაობებში მაგალითად აი ეს ნოდარმა თქვა რომ უკვე ახალის წევრია მე პირობით არ მაინტერესებს ნოდარი სად არის მე მაინტერესებს ნოდარი ვინ არის თვითონ ასევე ვადო და ასევე ნიკო ჩემთვის არ არის ასე ვთქვათ როგორ გითხრათ კომპლექსი რომ თუ ვინმე სადღაც რამე პარტიაში ან რამე შეხედულებას იზიარებს ამის გამო მის გვერდზე არ ვიდგები და სწორედ ამის ნაცელი წარმოჩინება იყო მარტის მოვლენები მართლა ახალგაზრდული სულისკვეთება იყო ბანერები იყო ისეთი დამცინავი ქართულოსნებაზე რომ ეს იყო ყველაზე მაგარი ინსტრუმენტი ქართულოსნების წინააღმდეგ ირონია რითიც თვითონ ვერ ვიზიან ეს შეშალათ ვერ განსაზღვრეს ვერ გაზომეს და ვერ იგრძნეს რაც თავია რასაც ახალგაზრდულმა სიხალისემ ყველაშვილის გინებას დინარაძის ასე ვთქვათ პანიკურ შეტევებს და სოზარ სუბარის ფსევდოინტელექტუალურ ასე ვთქვათ წარმოდგენებს პარლამენტში აჯობა ფაქტია აჯობა და ეს იყო ერთადერთი მოვლენა ბოლო ათწლეულის განმავლობაში როდესაც ხელისუფლება საინფორმაციო კამპანიაშიც კი ვაჯობეთ აი ერთი მომენტი იყო ნოდარი გამოდიოდა სიტყვით ზუსტად მახსოვს ეს მომენტი როცა ხვიჩა კვარაცხელიამ დაწერა რომ საქართველოს მომავალი ევროპაშიაო და აი მან უკვე მართლა გადაწყვეტილი იყო ყველაფერი რომ უკვე ახლა საამაყო ადამიანმა ხო ქვეყნის საფი წარმოადგენს არ დარჩენილა მართლა ასეთი თაობა იმისთვის აი ზუსტად ეგიქო მაგას ოპოზიცია არ საკითხებთან პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით აქამდე არასდროს დაუფიქსირებია ფაქტობრივად ხო როგორც აღნიშნეთ იმ დღეში იმ დღეების განმავლობაში არ დარჩენილა ადამიანი რომელსაც კაფიოდ არ დაეფიქსირებინო საკუთარი ასრი და ხელისუფლების წინააღმდეგ ბევრ ფაქტორთან ერთად ამანაც იმუშავა აი ესეთი ტიპის კონსოლიდაციამ ადამიანებისა რომლებიც თბილისის დინამოს განაცხადით ვარცხები 6 მარტს და ეს აი გარდატეხა ხდებოდა ყოველდღიურად დიახა ისე ნამდვილად ყოველ ამას და ეს მომენტ მუხცმატებდა რა დინამოზე შემდგომ მოწოდების გამოსვლა იყო და თუ აქამდე დინამო იყო გუნდი რომელსაც თასების ფლობელთა თასი მოიგო და ყველაზე ტიტულოვანი გუნდი იყო საქართველოში და საყვარელი გუნდი იყო უცნობიც უცებ შეიცვალა ყველაფერი და ეს იყო გუნდი რომელსაც ფარერებმა მოუგო და ყველა გუნდს აქვს ასეთი მომენტი როცა ფორმაში არ იყო მაგრამ უცნობა დაიჭირა და ჩააჭირა ასე უცნობა რომ კონცენზს დაკვეთის და ჯენზი მერე რომ პატრი უნდა ქცეთო შეასრულა და ის ეგრე კი არ იყო რაღა აქციებზე დადიხარ თუ რაღა მანწივი ხარ და რაღა ნაცებს უდგახარ გვერდში მოდი თო კონცერტები გავაკეთო თუ და ასე შემდეგო და ამ ახალგაზრდობისთვის რომელიც ამ ახალგაზრდობისთვის რომელიც საერთოდ ამოცანა წინ ევროპისკენ და არა რუსეთს ამ აქციებზე ამ ახალგაზრდობის რომელიც ამ აქციებზე იდგა მარტის აქციებზე უცნობი რაც სახელი აქვს თვითონ მართლა უცნობი იყო ამ ხალხისთვის ასე რომ ის კონცერტებზე ასე თქვა ჯენზია სხვათაშორის კი ხუჩაც ჯენზია ხუჩაც ჯენზია და განსხვავება დაგვანახა ერთი დიახ კი ბატონო და მე პატარა არის გაკეთება გინდოდა და გისმენთ ასე რომ ჯენზი ითამაშა გადამწყვეტი როლი როგორც თიკომ თქვა ამ პროცესებში თუმცა არც პოლიტიკოსებს არ უნდა დაუკარგოთ ის მოდომება რაც პარლამენტში და პარლამენტში პარლამენტი იყო ბრძოლის ეპიცენტრი ეს მინდა თქო მე დღეს მინდოდა საპარლამენტო წარმომადგენლობაც ყოლოდა მაგრამ არ მოხერხდა სამწუხაროდ იმიტომ რომ იქ იყო ხელჩართული ბრძოლა ფიზიკური გააფთრებული ბრძოლა და წინა ხაზზე იყვნენ ქალები იგრძნობოდა იმ დღეების განმავლობაში
Arăcus nu șloba politicos, iho, s-a scăzut pe țore, bisrobele, mi-a sperodan, hvela scandul, hvela grsnoba, testu, invest, kitus nișne, biaus concretului, procese, bisas, molene, bisas, politicos, scul, hvela ze, intreb și eschetus nișne, bisas, ašliliho, hvela, ureptit, ertmanet, da, ureptit, ramdet, gul, hvela, bihaut, miu, hedau, rad, politicuri interese, bisatu, asaședic. Da, gul, hvela, muita, naiședic, s-a volgeam. Principiul și bunăvrevit s-a resimit, ori raze, la paracobdit, ho, ar gândi teroristi putinis, rusetis, zgavsi, cu ecana, gândi Europa, ușiri, Europa, normal, urde, argit, ho, reba, ho, zale, martevia. Vadut, când am mintea, când mă uit, ho, indrept și gacinda, aseti informații, ho, s-a putari și ulebi da upiri spirne, din parlamentare, ho, le mați, ho, mi se rusul cadon. Simt, ori, isi gen ziarian, umet esoba, s-a zorgarit, s-a lops, da, Europa și s-a lops, am, da, mi-a neba, tu, ki, bine, mi-ți, smatat, s-a neagardit, Europiste, Eurocaușiriste, da, s-au letis hibli, ho, am adamianul să-ți condate proces, da, am itom, eti scrivi o campanie, ho, gazer de bisine, am de gașaue, bisat, a nebis, da, hilida, sașine, lepitete, bine, mi-au rescriv, n-am scoarista, matrahis politica, i-o titcos, izgori și erau atebiga de sa hadepte în decaușiri, bine, dar nu sunt de sunt sa tahnisini, igives, sada, gana trebis ministru, ma, scoate scot ipis, pocianic, am pete bis, gana mogas studente, bis, ai ramdene, imușava mașina, am colo permanomelistan, uile am ochit da, dai așa, odată ne barăze, a câte trebuie să atulas, odată ce se mersiere ba, arse ba, psucos sunt să tăcniți niște niște scolapere. Am ajutat, mă gândeam la vede, dimă globa, pe vreun rikshi, ai uhtebi neunela, da, talenti dihani, asta tu cât, proces mendinare obșnom, chiar și suplimente, mă zogat politicos, sunt ma ariciia, n-așa că zdrăpta la parac, ida zustat magdrebș cam ochit da, egro. Rugăți zahean, nu știu, mă cred, dar am istepsul de a gui zaheb, da, arabi saierto, arabi egetan, arabi tanarconda, dar și în degrad sam, și ega bateb zelo aparacop, silo gulis mogebas, e sare sa iam comunicații, da sa hoiți, ai spus, comunicația, da, ai zirtat, ai se strom, ho, ai meț, absolut, plata, ai mama ta și ultam zoltan, dacă au și rebit. Me, magalitat, absolut, urat, mașini, arts, organizații, arconez, tormet, sartule, mi-au edit Rogurt Ceule Brivirti, Adamiani, Kawitsani, Adamiani, bi, da, zalem, bi, zveli, nasnobit, suna, hevins, vicirom, bi, robite, sađarom, ohelebi, da, șoblebi, ja, nate, savebi, an, adres, hai, to, ce mi-am gans, hoi, bulia, zrikon, da, egi, ho, ce mi-am pisat, hoi, laze, argi, da, da, sture, bai, mi-am pisat, mașini, hoi, la, ertat, videkit. Da, egi, ti momente, bi, da, smet, ikne, va, sa, cartueloș, da, ce mi-am zogat, doi, ba, și, eg, aris, israt, real, bi, ta, și, grupa, se, ruca, și, și, da, am iznam de bolonde, ai ceni, nați, hoal, ca un martaut, roa marți, și crei basta, de eu zic, ești și în ședzeli. Ai martla și eu zile, ptimas, rom, ai es consolidația, tu mohte vada. Ho, ai mama ta da șulta bzola, ih, oda me, visur, vezi, na galitatro, es cu aloperica, da izardos, ara iso mai ahal gazde bi uart rasuart, ara med, ho, morces izdahele, rom, arte, e ptam arta socire bule, rogurski akcie, vidia izreba, ara, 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 da, arțurile arconea, Uralot, Gwindoda, Satkmelist, Kmada, Aik Kamochinda, Ramdin Adamian Sundoda, este ratipis Adamian Sundoda, este Calian Shoda Shoda, Calian Shreli, Sazoga Doiba Ikoda. Ho, Ratkma Unda, da, Calian Beurli, Calian Beurli, Calian Beurli, da, acties. Huela, da, este ambebi modio, da, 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 huela, e tot vidikit. Huela, muazul Adamian, Kaharia, Sinti, acties. Da, Gabriel Lovis Romișem, de Kaharia. Da, bima, armoețon. Da, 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 am da, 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 Agar arista, agar unda iqos is rom ai ragatsa gadatrialeba, ratsa ai gmertan dagveparot zalyan didi khnis tsin iqo da ar mogtsonda da dghemde zalyan tsudi shedegebi aqs am qolapes. Chveni iaraghi dges unda iqos ori ragats, rodesats saciro gaxteba kuchers unda gavidet, magram 2024 archenevi modis da esets unda gaxtes khma an unda gavatvichnobi erot egro, mara marto akhalgazdebis da akhalgazdebis dastrebalobis problema ari ubralot. Archenebze naklebi aktivoba aris, chveni khma unda iqos gavkhadot gadamtsvetina magis kaketeba es khels chven
მიჭირავს. მაგის საკეთება მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია და მხოლოდ აი ესეთი აქტიური სამოქალაქო პოზიციით და სინამდვილეში ქართულმა ოცნებამ რუსული კანონით გააღვიძა ეს ქართული გენი და მუხტი და ყველა თაობა ერთნაირად მოიცვა. სატანისტებს მეძახდნენ და არაქართველებს, მაგრამ რეალურად ყველაზე ეროვნული მომენტი ეგ იყო. საკუთარი საფლავი გაითხარა ამით რეალურად და ყველას შეეხო. აი ყველა ადამიანთან მივიდა და აიძულა გარეთ გამოსულიყო და აქტიური სამოქალაქო პოზიცია ქონდა და ყველა თაობა. ფიცვადა და ამის შემდეგ უნდა ჩავთო თამთა კალანდაძე ლაზარეზე და ერთსაც ვიტყვირა ის საბოლოო სიტყვას რომ ადრე იყო გაზეთში ასეთი ნანახი მაქვს რევოლუციის მერე იყო ეს გაზეთი საქართველოს ყველა ხელშეკრულებას უნდა ახსოვდეს 8 ნოემბერს 23 ნოემბერს მოხდა ვარდების რევოლუცია. Ну, ეს რა თქმა უნდა, მაშინ რევოლუცია იყო, მაშინ სხვა რეალობა იყო. Убраут მომავალში ნათელი მომავლის იმედით, არჩევნებით ხელისუფლების ცვლილების იმედით ფიქრობდა ამ ევროპულ გზაზე, ამ იმედით ვფიქრობ, რომ საქართველოს ყველა ხელისუფლებას და ყველა პოლიტიკოსს და პარტიას საქართველოში უნდა ახსოვდეს რა მოხდა მარტში. გეთახმებით აბსოლუტურად. მარტი აღმოჩნდა განდამწყვეტი და ქართული გაზაფხული შედგა მართლაც, როგორც გაზაფხული და რაღაც თქმა უნდა ველოდებით, რომ ეს ყოფილი გადაითარგმნება შემოდგომაშიც. მე თამთა კალანდაძე უნდა შემოგვერთდეს, ლაზარე გრიგორიადისის დედა. მოგესალმებით, ქალბატონ თამთა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. განსაკუთრებული პატივისცემა ჩვენი თანადგომა მხარდაჭერა თქვენს და ლაზარესაც. ლაზარესაც განსაკუთრებით მივესალმები სტუდიიდან. ძალიან სამწუხაროა და გარკვეულ წილად ყველას დანაშაულის გრძნობა გვაქვს ახლა აქ ვინც ვართ, რომ ლაზარე ამდენი ხანით ციხეშია, მაგრამ დარწმუნებულები ვართ, რომ რეჟიმის წინააღმდეგ გავიმარჯვებთ და ის დატოვებს მალე საპატიმროს. ერთი რამ მინდა გკითხოთ, როგორ არის ლაზარე ამის შესახებ გვითხრათ და რას ეტყოდით საქართველოს პრეზიდენტს? ლაზარეს ველაპარაკე სამართს და მირეკა დედის დღე მომილოცა. არის მხნეთ, როცა ველაპარაკები არასდროს არ გამოთქვავს რამე პრეტენზიებს და არ გვაგრძნობინებს, რომ რამე უჭირს, ოთვის გვამხნევებს იქიდან. პრეზიდენტს ეტყოდი იმას, რომ ლაზარეს ვერ მტკიცებენ იმას, რასაც აბრალებენ. ლაზარე არის აბსოლუტურად უდანაშაულო. ის იქ იდგა იმდენი ხალხის გვერდით, საჭირო დროს საჭირო ადგილას. და ვფიქრობ, რომ ქალბატონი პრეზიდენტი პირველ რიგში როგორც დედა ისე შეხედავს ამ საკითხს, იმიტომ რომ ლაზარე არის სულ ახალგაზრდა და 21 წლის, რომელსაც წინ აქვს მომავალი. ჩვენი ხელისუფლება ცდილობს, რომ ახალგაზრდებს მომავალი წაართვას და საპრობლემოში გამოამწვიოს და მე შევთხოვ მას, რომ აუცილებლად გადახედოს ამ საკითხს და ლაზარე შეიწყალოს. ჩვენც იმედი გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მართლაც ასე დასრულდება, რაც ყველაზე მთავარია, ხელისუფლებას აღარ ექნება ბერკეტი, რომ გადაავადოს და ხელოვნურად გაწელოს განაჩენის გამოცხადება. იმედია, იმედია. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ თამთა, გისურვებთ ხნეობას და მართლაც კიდევ ერთხელ იმას გამოთქვათ, რომ ჩვენ ყველანი ერთად სულ მალე ვიზეიმებთ ლაზარის თავისუფლება. თავისუფლება ლაზარის. მადლობა. დიდი მადლობა. და მე ვუბრუნდები ჩემი სტუდიის სტუმრებს ლუკას უნდო და გარკვეული ანონსის გაკეთება თუ არ ცდები. გავაკეთო ბოლოს სიტყვას უთქვი შეიძლება. მარტის მოვლენები და მარტის აქციები არ არის იმ ტიპის აქციები, როცა დრო გავთქვა, რომ აი მეცალა და იქ ვიყავი. არა, ეს არის აქციები, როცა დაუბერდები და შვილიშვილებს მოუყვები, რომ მე იქ ვიდიქი. როცა უკვე ევროკავშირის წევრი ქვეყანა ვიქნებით, როცა მას ძალიან მოეწონება ეს ყველაფერი და იქნება კომფორტში, ვეტყვი, რომ ამ ყველაფრის მონაპოვარია ეს და იქ ვიდიქი. აუცილებლად ამით ვიამაყებ ყოველთვის. ხო, რა შეეხება ხვალინდელ დღეს, მინდა ერთი პატარა მოწოდება გავაკეთო. ხვალ მე-12 სართული ნაბიჯი და ნიკოს მოძრაობა თავისუფლებისთვის ვაანონსებთ შეკრებას თესეუს პირველ კორპუსთან, სადაც გვექნება ახალი კლიპის პრეზენტაცია, დავწერეთ და ვიმუშავეთ ახალ საპროტესტო სიმღერაზე და ამის სახელი არის სწორედ ვადომ რას თქვა, ივენტის სახელი რაც არის შენ ეს შეძელი. და ჩვენ ეს შევძელით, ძალიან საინტერესო კლიპია, ძალიან საინტერესო ესო სიმღერა და მინდა მოუწოდო თითოეულ სტუდენტს, რომელიც მარტში იქ იდგა, ხვალაც სიმბოლურად დავდგეთ და ასე ვთქვათ, შევაჯამოთ ის ერთი წელი, რაც გავიარეთ ამ მარტის მოვლენებიდან დღემდე. და გავახსენოთ, რომ რუსულ კანონებს, რა ვიცი, აღარავინ აღარ შეხვდება დადებითად საქართველოს. სიმბოლურია, რომ მარტის მოვლენებიდან ერთი წლის თავზე დღეონელ ღონისძიებაზე ჩვენ სამბა ერთმანეთისგან გარკვეულწილად განსხვავებულმა ახალგაზრდულ
ma studentur ma muzraube ma organizatie ma oacelet heli ertopis memorandums romlis mihedutat ce utanhtit rom momdevno criticulat nișnovani toevis canalobași amdulat criticulat nișnovani toevi ikneba saharatos democratiului ganutarebis proceși Vim ocmenept coordonirebulat, da, ca ochetept maximum, simistui srom, aha, ca să-ți miști chartul oba, ihos, sarcinul procesului, uprecedent tot magal. Acum că zătău bimbanda, aram cu o dată că zătău bimbanda, mă sună gauzat. Cazi zustă tu iți trăi de asta sau ida. Martis Maulinimba, cu el zâmbește. Trăzi gama cine? Se coroțe în viazre, vid sulat, rai cu dată sau. Tumtea, ide mamă, mcholo drusta vă zgama sula, acțiile zgama sula, când așa nara risac. Marisi, te sună cu esmo de scuelas, mă dați unul bulvaro, Vardot, Lucas, Nicotsanu, zălea mișlovan proces cunian, zălea mișlovan rost, tamașo bine. Acel gazdo băși să mă calopse torșida, cu el, avuția, iți trăi, rătări gasa câte bine. Tumtea, mîndam Marto, ახალგაზრდებს, იმ ხალხს, ვინც არ არის დღემდე აქტიური, ისე როგორც საჭიროა. მხოლოდ რუსთაველის გამძირზე ყოფნა ხშირად არ არის საკმარისი, ჩვენ გვჭირდება არამხოლოდ აქტიური მოქალაქეები რუსთაველის გამძირზე, ასევე გვჭირდება აქტიური მოქალაქეები არჩევნებზე და 2024 წელი ჩვენ ვართ თაობა, რომელიც ვიაზრებთ იმას, რომ აღჭირდება კიდევ ერთი რევოლუცია და გაატრიალება. უკრაინაში გვინდა მშვიდობიანი გზით, არჩევნების გზით შეიცვალოს ეს ხელისუფლება, რაც ძალიან რთული ამბავია. ასეთი ტიპის რუსული რეჟიმი și domnul Gaușoes, Ctulia Amba. Orieta Zozdat, Els, Didi Șansero, Daiketos, Edan Martiva, Tuitui, Ajam Amas. Orieta Zozdat, Els, Didi Șansero, Ajam Sodas, Ulges, Eurocamșiris, Gapartobis, procese, Amas, Germania, Amas, Saprangit, Amas, Gaket, Ganska, Deba, Ecuscele, Bapsarčenili, Ecuscele, Bapsarčenili, Misomovic, Alt, Normalul Helis Supleba, da, prodasalul Helis Supleba, Coaliția Helis Supleba, Auci, Bapata, Eset, Gazre, Buliba, Hamis Mișoloba, Ecuscele, Bapsarčenili, Amsul Bistus, Ecuscele, Bapsarčenili, Reforme bistuis, is puncte virați, cum așa s-au rebelit, da, ecuseli, dar ce ministru som, mere, cu care am gadat gas, ne-am gen concretul, concretul, sa ce urmează gas, ministru som, cu el am gadat gas, activul. Și el bazogi partidul politica și are cu școala chartului, tumțea, samo ca la cu sectorul, a hăgazul organizației politicului, actore biare, e zustat numai cu esmul, nici nu mai este politicul actore biare, tan, da, am tot meu tot cu el la adam, mi-a școala a hăgazdas, ca activul de nebismere mi-a masturbe, ce e nizala, ce e nihma, arunda ismul de școală, dustavelze, arunda ismul de școală, protest este dros, ce e nizala, unde va ține tot, ține stau spirul lichi, s-a zugat de obas, uprosta obeps, unde va ține tot, es rar, s-a ceo rar cu ce vreba, arciune bisu sau cel bada, es mi-a dat un mic bada. Ține es prțola, au supleu stuis democratic, ulei sahamț, se poșede bisu, sunt la igos mut mi-a dat permanent. Didi Madloba, ține es, ține zelit, ține es, zelit, hol, clipis prezentația, am tema zedea, rad stau re prțola, grzel de bada, tavari, omigot, mosake. Didi Madloba, Gata, gihal. Dreondeli tristuisat, da, etit listinandele maulene pistuis, martis acție bi, romlis catalizatorit, gata, rusulic, anoni, romlisat, americis elchma, da, sa elchom, șavit recartului democratic, istuis, a se uco, da, gavih senot, etit listinandele, șepa seba, ce ni strategiul partnerului, cum se numește, de tonică, gordate, șemo, gordate, pita, pieteși. Dres საქართველოს დემოკრატიისთვის შავი დღეა. Parlamentis mier Kremlisgan shtagonebuli kanonebis ganxvilis gagrdzeleba sheutavsebelia საქართველოს Europastan integratsiis ashkarasurultan da kveqnis demokratiul ganvitarebastan. Am kanonebis gatana daazianebs საქართველოს urtiertobas strategiul partnerebtan da dzirs gamoutkhris mnishnolovan sakmes, romelsats uamravi kartuli organizatsia tanamokhalakebis dasakhmareblad aketebs. Es protsesi da kanon proektebi realur kitkhvebs achens martveli partiis ertgulebaze euroatlantikuri integratsiisadmi. De ce s-i coșeni? Uahloisi tarsulina de mnișelovane si ganscha de bachi, de verti dasturi de ganmarte pe emisar, ogorit hovden, coșeni partneri, obirom sa catolos, hmarmie, sam rusuli canonistui, ski de verti hogami me ore promos, da șui de el și de marși, ico, euroca și risel ce vitava din ope bodnen, parlamenti șene, ba și asetiram sa catolos istoria și arcopila, erti Mihail Saka, sultan dacă și rebiti o justiție, sam istrași da me ore, ambavi, da, amișem de ca americi selcma, am tipi șefa seba misa, imis mi-au xedat drum, s-am tăcut că înci s-a măcut de s-am zătăcut cum am deputat, ma pirueli măsmenit că alun s-a mișcat. Dar nici gurda te șemu cuert, da, mi-xari drum, s-a cartulosie de, cum șem zeli, drum, dau pati jetista, studia și, cum ai tânărit de virtualul a dar guit să sau bari, ma dlobam și să te dlobistis, ma gusam la guit. Da, unde dau iți o sau bari, răgat că unde cum ai tânărit certit le șem de, gregor gamoi gura pe școală perim, dar cum ai manam de sulgă așa, drum, xirati comandă, de pe viro sădaris cartule halchi, tu cât
თქვენ ნამდვილად გინდათ ევროპა და ეს რეჟიმი თქვენთვის აუტანელია, სად არის ქართველი ხალხის ხმა, მათ შორის თბილისის ქუჩები, რატომ არის ასეთი მშვიდი. Მარტის აქციებმა ეს ყველაფერი გადატეხა და ნანა მალაშხია ქალი ევროკავშირის დროშით მართლა სიმბოლო გახდა ამ პროტესტის. აი თქვენ მაშინ ევროპიდან ადევნებდით თვალყურს ამ ყველაფერს, რა გავლენა იქონია ამ ყველაფერმა კანდიდატის სტატუსის მოპოვების საკითხში? Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხედან, როდესაც ადევნებდით თვალყურს ამ მოვლენებს, იყო განცდა, სიამაყის განცდა, რომ აი ამ ქვეყანაში მართლა არის რაღაც წითელი ზღვარები, რომლის იქითაც ალბათ ხელისუფლებას არ დაუშვებს ქართველი ხალხი და წავიდეს ხელისუფლება და ეს რაღაც იმედს ბადებს მომავალი საქართველოს მომავლისათვის. ჩვენ ხშირად გაოცებული ვართ და უყურებთ გაოცებით უკრაინელი ხალხის გმირობას. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ომზე არ არის საუბარი რა თქმა უნდა, მაგრამ მოგვეცა ჩვენ ქართველებს, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობთ, საშუალება, რომ ჩვენი ქვეყნის სახელითაც ყოფილიყავით ამაყი. ამან იქონია ძალიან დიდი გავლენა. ხელში გაიშალეთ გარკვეულად. ხელში გაიშალეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კრიტიკა გვესმოდა და გვესმის კიდევ, იმიტომ დამთავრებული არაფერი არ არის და ალბათ დაუბრუნდებით ამ თემასაც. დიახ, რა თქმა უნდა. და გავლენა იქონია თუ არა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გავლენა იქონია, იმიტომ რომ ის კანდიდატის სტატუსი, რომელიც საქართველოს მიენიჭა ჯერ პოზიტიური რეკომენდაცია კომისიის ნოემბერში და შემდეგ ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილება პირდაპირ იქ ხაზგასმით არის აღნიშნული ქართველი ხალხის ნება და ქართველი ხალხის დამსახურება. ამისგან სრულიად საკონტრასტოდ პრემიერ-მინისტრმა მადლობა გადაუხადა იმ დეპუტატებს, რომელმაც ხმა მისცეს რუსულ კანონს. თქო კარგად მახსოვს, რომ იმ დეპუტატებს მის გუნდს გადაუხადა მადლობა, რომელიც რუსულ კანონს უკლებლივ ყველამ თუ არ ვცდები, შეიძლება 1-2 საჭირო იყო მიიღეს და მათ გადაუხადა მადლობა გადაუხადა ბიზინა ივანიშვილს და კიდევ გარკვეულად საერთოდ იმას არ უხსენებია ის ადამიანები, რომლებიც ჩინეს სამოქალაქოში, ხო, იყო რამ 1-2. დიახ. რომლებმაც შემდეგ დატოვეს თუ არ ვცდები, ხო, თავიანთი მანდატები. და ადამიანებმა, რომლებმაც პირდაპირ ხელი შეუწყვეს ამ მონაწილეობა მიიღეს, შეიძლება ითქვას ამ გადაწყვეტილების მიერ, პოზიტიურად ყოველ შემთხვევაში განაწყეს ევროკავშირის წევრი ქვეყნები და თვითონ ევროკომისია, იმ ხალხისთვის მადლობა არ უთქვამს და მადლობა არ უთქვამს უკრაინისთვის, რომლის უდიდესი დამსახურებაცაა, რომ ევროკავშირმა ბოლოს მიიღო გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება. თორემ ჩვენ კრიტერიუმებით უკრაინელების სისხლის ფასად. რა თქმა უნდა, აქ უკრაინის უდიდესი დამსახურება იყო ამ იმ ევროკავშირის იმ გადაწყვეტილებაში, რომ გაფართოებაზე გაფართოების თემა დაბრუნებულიყო დღის წესრიგში. ეს თემა იყო წლების განმავლობაში გვერდზე გადადებული. მე გავიხსენებ 10-12 წლის წინ წინა ხელისუფლება რამდენს წვალობდა და ჯახირობდა და ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ მოწონებოდა ევროკავშირის მოლაპარაკებების განხრით საგარეო საქმეთა მინისტრის. დიახ, მე მიყვარდა მოლაპარაკებები ასოცირების ხელშეკრულებაზე და სავაჭრო ხელშეკრულებაზე და ნუ მათი მხრიდან რა თქმა უნდა ეს მოლაპარაკებები დასრულდა, მაგრამ წევრობაზე როცა მიდიოდა ლაპარაკი და კანდიდატობაზე გვეუბნებოდნენ, რომ ადრუსეს არის, ეხა თქვენ ამისთვის მზადა არ ხართ. ეს იყო გამოწვეული გეოპოლიტიკით, რა თქმა უნდა, იმიტომ მაშინ იყო განცდა, რომ ევროკავშირი დაიღალა გაფართოებებით, ბოლო ტალღა გაფართოებების ბალკანეთის რამოდენიმე ქვეყანა პლუს ბულგარეთი, რუმინეთი არც ისე დიდი წარმატება აღიქმებოდა დანარჩენ ქვეყნებში და ბევრი, ნუ, დიდი ქვეყანა, წამყვანი ქვეყნები, გერმანია, საფრანგეთი მაგალითად, იტალიაც ფიქრობდა, რომ ეხლა არ არის დრო გაფართოებების, ის კი არა, ისინი რაც უფრო თქვენ თუ ახსოვთ პირველი, როდესაც ქართულის თემა მოვიდა ხელისუფლებაში და მან თქვა, რომ მისი პრიორიტეტია რუსეთთან სიტუაციის დალაგება, ევროკავშირი იყო სრულიად კმაყოფილი, რომ აი თავს ეხლა თავს დაგვანებებენ ესენი რუსეთთან, თვითონ დალაგებენ, იყვნენ ბედნიერები. მაგრამ არ მოშტარო. ხო, დიდი ხანი საკმაოდ ესე დადებითად უყურებდნენ ამას, მაგრამ მე არ მოშტარო, რუსეთი ყოფილა თურმე ძალიან დიდი საფრთხე თვითონ ევროპისთვის და სრულიად შეიცვალა გეოპოლიტიკური სიტუაცია და აღქმა იმისა, თუ რა ხდება აღმოსავლეთით, რომ აუცილებელია გაფართოება, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი შანსი, რომ
da, ისად გუროს მშვიდობამ ევროპის კონტინენტზე, ყოველ შემთხვევაში აღმოსავლეთით და რუსეთის საფრთხეს რამენადაც შეებრძოლოთ და შევეწინააღმდეგოთ. Და ახლა რა ვითარება გვაქვს? ჩვენ გვაქვს კანდიდატის სტატუსი და 9 ნაბიჯი, 9 დავალება შესასრულებელი, რომლისთვის ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. 29 თებერვალს ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, სადაც პირდაპირ წერია, რომ კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყანას აქვს კონკრეტული ვალდებულებები, კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნისთვის გამოყოფილია კონკრეტული დახმარება, თანხების სახით. Finanțul de acum are baza la apară, că imagram, am asumat mirep, cu ecrana, tu ki, es, da, vale, bebi, are câteva șase rule. Ma ce ori, sigur, să ne bule, venecii, comisii, se recomandă, de cu, moclet, tu ki, ginde, euro, ca și și, unda, gadet, ga, euro, ulina, bi, ce via, se rot, cu atișeni, ve, ca, tol, trebuie, bistus, și anime, halhis, cu ca, tesim, gomare, bistus, da, are ce, tu, era, ne-a, conda, ce, șuale, bat, al, ori, gende, ne, via, tol, trebuie, biscan, schate, bistus, ai, trei, sa, ți, oma, galita, trom, slot, argo, interesep, se, venecii, comisii, rasizaus, ersi, scrie, scartul, eu, ține, va, exact, unii Veneției comisiei și documentele sunt mereu izahisro, mat recomandațiet, argait falistinieps. Candidatii statusii sunt conecve ranas, abs, sașuale, vase, uarit, costă pe hebia bagunos, eurocaușultan, tu ești arim cu ahalim, bojavi mecanismi, numele scartul odsne, basami sașuale, basarmis. Medzalem i surebdiro, martla bojavi mecanismi, osmagram, nu am isamas salbat cu acionev, smo mauali, tumca, am isatus activ, sa zogadu, mi se activ urba. Lava უცილებელია ეს რაღაცა ერთჯერადი აქტიურობა საკმარისი არ არის დიდი საფრთხე თავიდან ავიცით მე მაშინაც მარტის თვეში შარშან ფიქრობდი რომ აი მართლა არ უნდათ კანდიდატისაც ყველაფერს აკეთებენ იმისთვის რომ არ მიიღონ თუმცა უკან რო დაიხიეს მე ალბათ თვითონ შეჯერდნენ იმაზე რომ ეხლა ალბათ კარგი იქნება იმიტომ აშკარად საზოგადოებამ დადარიყო იმისთვის რომ არ მიიღო კანდიდატისაც და მე ნუ ალბათ თვითონ მიიღეს გაზრდობებს კანდიდატისაც თვითონ გამოიყენებდნენ ქვეყნის შიგნით არგუმენტად და აგრეთვე მომავალი აქციები და კარგი შიში ჩნდებოდა იმიტომ რომ წინააღმდეგობა რაც უფრო იზრდებოდა აქციის მონაწილეების ტალღაც იზრდებოდა და მათი სურვილიც რომ ეს ყოფილი სხვაგვარად ამ ხელისუფლებას უნდოდა შემდეგ თვეებში მარტის შემდეგ თვეებში კანდიდატის სტატუსი და არ უნდოდა ევროპა მოდი ესე ვთქვათ ევროპა მათ ახლაც არ უნდათ კანდიდატის სტატუსი და შემდეგ ჭირდებათ იმისთვის რომ იციან რომ მოსახლეობის უმრავლესობას უნდა ეს ევროპა და ნუ რაკნან ახლა თან ნელ-ნელა ძილს უთხრიან იმიტომ თან აჩვენებენ რომ ევროპა ცუდია სინამდვილეში აქეთ LGBT პროპაგანდას ხვახვავს თავს იქეთ სუვერენიტეტს გვილახავს რუსეთი არ გვილახავს სუვერენიტეტს ევროკავშირი გვილახავს თურმე ესეც ერთხმათაც ხადებენ რომ თავარი თურმე საფრთხე საქართველოს სუვერენიტეტის შელახვის არის ევროკავშირი და ის პირობები რომელსაც ისინი გვიყენებენ რომ მათთან ვიყოთ ხო მაგრამ ჩვენ ვეუბნებით რომ ჩვენ რა ჩვენ წვეთ თქვენ როგორ ვიყოთ თქვენთან აგერ ერთი მოკავშირე ყავს ვიქტორ ორბანი შენოს ღმერთმა რომ ესეთ კარგ მაგალითს გვიჩვენებს მაგრამ ის რომ ვიქტორ ორბანი არის სრულად მარგინალიზებული ევროკავშირის შიგნით ამას რა თქმა უნდა ამომრჩევლს არეუნებიან და არეუნებიან ნუ თავის მედია საშუალებებით აჩვენებენ რომ თურმე ვიქტორ ორბანი ყოფილა ნამდვილი ევროპა და დანარჩენი 26 ქვეყანა არის შეცდომაში შესული ხო ნუ ეს როგორც ჩანს მათ არ აქვთ ისინი გააგრძელებენ ისე მოქმედებას რომ რაც შეიძლება ნაკლები გააკეთონ იმისათვის რომ ეს 9 ნაბიჯი რომელიც აუცილებლად არის დასადგენი რომ არ გადადგან ნუ სანამ არ იქნება ზეწოლა შიგნიდან და გარიდან ორივე აუცილებელი იმიტომ გარიდან ზეწოლა არ იქნება თუ შიგნიდანაც არ გამოჩნდა კიდევ ერთხელ ქართული ხალხის აქტიურობა მაგრამ გარიდან ერთი ნაცელია უკვე რომ არჩევნებზე იქნება ძალიან დიდი დიდი ლუპით დააკვირდება ევროკავშირი ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი პირობა იმისა რომ შემდეგი ნაბიჯები გადაიდგეს ანუ მოლაპარაკებები დაიწყოს ეს გადაწყვეტილება რომელიც უკვე მიღებულია მოლდოვისა და უკრაინის აი ეს პინდა რამდენ შესაძლებელი იქნება ეს იმ პირობებში როდესაც ევროკავშირს თავისი არჩევნები აქვს ევროპარლამენტის არჩევნები სამ თვეში ხო და ინისში და შემდეგ კომისიის ჩამოყალიბების პროცესი რომელმაც შეიძლება თვეებიც წაიღოს და შემოდგომამდე ახალი კომისია არ იყოს და არ დაგვაწყოს ისიც რომ თქვენს მიერ ნახსენები უნგრეთი და ორბანიც ამ დროს ხდება სწორედ ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა. აი ამ პირობებში რამდენ შეძლებს ევროკავშირი რომ აი გამადიდებელი შუშით დააკვირდეს ამ პროცესებს. Ну, თავმჯდომარე ქვეყანას აქვს რაღაც ბერკეტები, მაგრამ ის არ არის ხელა ბერკეტები რომ იქ რაღაც თავს მოახვიოს თავისი
Cada scotelul e bine, arce în cuvânt. Politica este carnealul tău, ești un agățem, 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 ești specific, ai să-i rog, bază, Europa și din gasul a sularunda, masunda, Europa și Kazardus, Raudinu, Bakurna, mi-am spus, masavit, picrops. Da, amitom, ucersis, pars, sakartvelos, amitom, ucersis, pars, igive, serbec, munda, amitom, Europa și sapci, romelici, crebe, baho, Brusel și, tata, ce o zdai, șuidi, sahem, ce pe metauri, zis, taurobis metauri, rozdai, zbatoni, urbani, marto, ari, rog, ide, ori sami, cos, misnairi, da, amitom, ucers, pars, ucicis, serbec, sakartvelos, drevandel, ficos, romelici, și așa lime gobaria, da, am să tuis matcir debat, și nimic harsul cere, dar când tau ient pragmaticul, pragmatului, tu as azersit, neurocapșuriz, gapartul e bas, incoer nebis harsul, romlebit masavit picroben. Amitomari este, tandem ședga, Budapeștii sunt atribuții. Dieh, da, am mega kit hebodit, ai ramdat moițlis Europa, cuentui, simt rot, au visi ar cernebi, s-a cutarin tarova, da sa, ce am sa ali bebeliex, tansul sa dahnisi, gaurcel da informația, rom, Jeli va caie ca la sigahtes eurocomisarii, uprosat comisii prezidenti, magram tkvaroara Ursula von der Leyen, Osme Arvar Mistina, dek da, am avut ca orcol na informația, rom, Trump șehtuema, Hramar Cormani, da, Trump Matsuko, Republicului candidat, este tadeti candidat, statusi ca inia, da, Niki Heili, ga moetisha, hom super sam șabatișem, dek am proces. Mokletes agresiuli, conservativului, uarcopiti gagebit zalebi, agat snaiet ibrunebe, tit ko stavis pozicie. Psa, când am gamon din areț mișnelovani. Nu, așa, dar omit ganiera, didi medis toalit șescheris, sa cartul tauroba, imes rom, tkat. Tum sa sua țara, dar ori dar spune, uli ghive trambis gamar jubis, șem tkovași, zalien, sa sekhet, tot matis, șem obrundes, o da pe zalien, tuli gasa ciuretia, am ohteba realurat, tum sa matrat, ca unde es opția, ucerniat, dreptul situației. La ce cheba Europarlamentul s-a arceuneps, imnișiarii arceunebi de nu, albat, adgreșem od gumaze, imedim eu da complecte bau cu Eurocomisia, da, s-a cartul și arceunebi are octombris bolos. Amitom, nu, s-a absorbit realul iar, m-am nandeu cu ce am ocalbe bulii, costa costa și imisi medi actru actru, mi care ikneba situația de la gebul, da, cura trebuie să fie mugu acțiune, se are ikneba costa și gadați cu atele, mi mere hteba, hor, arceunebi șemleg. Dam cu rolul, s-a ce e cheba, Ebru ca și lista sa dam cu rolul, mi se asumă, m-am avut rusari, eu, tu, sa am avut rusari, ceuric, hehnebis, tau, anti, dam cu rolul, bis gamu, gamu, nasero, am si media unda contet, smoclet. Dar ați teorie, cartul ăsta ne-a spus partenerii, dar m-au cafșit, euro cafșit și iar. Au fost și obțin și europarlament și politicul de alepți cu lisma. Fides haus, tormeti, tameti, teorie. Nu am văzut că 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 Este ari parlamentul rezoluția, dar șemdec comisia, domnul Iosif Cadat, scoate glebas, parlamentul e rebulops. Rezoluția este șemdec, este aplicația și da moi Juanos, comisia, mho. Dar nu, obiectivul este să se arhte, dar acum da. Nu, este norma, mea te puncte am rezoluție. Românii cam o când bulică urbanistii, dar unde te pomeni tii, dar unde te gândești. Ara, practica, că e comisia. Radcma unde, da, nu, ca motivine bis se țare, copiii au ert helurgi, sam, nu știu, dar absolut, ce s-a zrebelit. Tu m-ai automat urat, s-a zrebelit, mai ales Comisia Munda Miros, ca da s-a zrebelit, parlamentul rezoluție, ca s-a zrebelit, ne-a bit, an, ce gleba, promoguia ne-a bit Miros, uite, ide v schwat, schwat, berke, trebuie să am acolo, ide s-a dus schwat. N-am de s-a n-am, am finanțul, da, mai ales s-a bolot, ca inaus, troi bit, imediat, vikoniot. Găsește, vedea, mi-a să
gushin da dres ert skandalul, magram nishnalovan tema shevekho David Khideshelis da Gievolskis shekhvedra, romlits sulet shemtkhovit dros tsavrema gadaigres da matrom ar gaeketebinat es chven ar gvetsodineba da amis shesakheb. Ak khom nishnalovania jer ert is rom es parvuli shekhvedrebi, magram mere vistan es is personazhia, romlomat tsina archevnebis tsin isva chamotanuma rukebma gareji sakartvelos kampaniis kargi saphudzveli shekhna. Ახლა საპარაკი იყო აფხაზეთის რკინიგზაზე. Რა შეიძლება იყოს ახლა აქ მთავარი ინტერესი და ამნე ჩორს და მალე შეიძლება წავიდეს ეს პროცესი წინ, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რომ ქართველი ხალხი სწორედ აი რუსულ თემებზე როგორ რეაგირებს. 25 წელია სატყუ არა აქვს რუსეთს რომ რკინიგზას გავხსნით აფხაზეთში თქვენთან. შევარდნაძის დროსაც კი თუ გახსოვთ იყო ამაზე საუბარი, რომ რკინიგზას გავხსნით აფხაზეთის გავლით, იქ რაღაც სომხეთთან მჭირდება ჩვენ რკინიგზის აღდგენა და ასე შემდეგ და ნუ ეს არის სატყუ არა რა თქმა უნდა რუსეთის მხრიდან. ამაზე საქართველოს ხელისუფლება არ უნდა წამოგვის, თუმცა აქ ამ შემთხვევაში შეიძლება საქართველოს მთავრობას თვითონ დაჭირდეს ამ თემის აქტივაცია არჩევნების წინ კიდევ ერთხელ, რომ რაღაცნაირად შექმნან ილუზია, რომ თითქოს რუსეთთან ეს ჩვენი ასე ვთქვათ მამებლური პოლიტიკა აი ბოლოს და ბოლოს მოაქვს შედეგი ამ კუთხით, რომ რაღაცა არის ძვრები აფხაზეთის რეინტეგრაციისა საქართველოს წიაღში. ეს სანამ რუსეთს მართავს ვლადიმირ პუტინი და სანამ მართავს ეს რეჟიმი, ეს არ მოხდება. საქართველოს ერთადერთი შანსი ნუ ამ ეტაპზე აფხაზეთის რეინტეგრაციის და საერთო ტერიტორიული მთლიანობის აღდგომის არის მისი უპირობო დამარცხება და სასტიკი დამარცხება უკრაინაში. საქართველოს მთავრობა მოქმედებს საწინააღმდეგოდ, არ ეხმარება უკრაინას პირიქით, მის ხელისუფლებას აძაგებს, რამდენადაც შეუძლია ცდილობს მას ჩირქი მოცხოს. არადა ყველაზე რეალური შანსი ეს არის. უკრაინის გამარჯვების შემთხვევაში და უპირობო გამარჯვების შემთხვევაში ის აუცილებლად გამოიწვევს გეოპოლიტიკურ რყევებს და პირველ რიგში რუსეთის შიგნით უნდა ქონდეს იმედი, რომ შეიცვლება ხელისუფლება, შეიცვლება საერთოდ სისტემა, დასუსტება რუსეთის სახელმწიფო, მას ნაკლებად ექნება უნარი იმპერიალისტური პოლიტიკა განახორციელოს, ხორს ამ შემთხვევაში შეიძლება შეიცვალოს ძალთა ბალანსი აფხაზეთში საქართველოს სასიკეთოდ. და იმას მე არ გულისხმობ მაინდამაინც სამხედრო ინტერვენციას, ეს შეიძლება უბრალოდ ძალთა ბალანსი ისე შეიცვალოს, რომ თვითონ მათ გაუჩნდეთ აფხაზეთის აფხაზების მხარეს, სეპარატისტულ მხარეს გაუჩნდეს მოტივაცია, რომ დაარეგულოს ეს სიტუაცია სხვანაირად, ვიდრე დღეს, თუმცა მათ პირდაპირ რუსული სამხედრო მანქანა უმაგრებს ხარს. და ეს საუბარი, რომ ესე იგი რუსეთის ჩარეულობით, ჩართულობით ჩვენ მოვაგვარებთ ტერიტორიულ თემებს, ეს არის მთლიანად საქართველოს რუსეთის ორბიტაზე გადასვლის საშიშროება ჩდება და არანაირად თქვენ როგორ წარმოგიდგენით, ხა რუსეთი დახურავს საელჩოებს ცხინვალში და აფხაზეთში, სოხუმში და საქართველოსთან შეუერთებს თავისინებით ამ ორ ტერიტორიას. არასოდეს ის ყოველთვის შეინარჩუნებს ამას ბერკეტად საქართველოს წინააღმდეგ სატყუარად და ნუ იმედია ქართველი ხალხი ამას ამ სატყუარას არ გადაყვაპავს. იმის მიუხედავად, რომ რუსეთი საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე დგამს ბოლო პერიოდში საქართველოს მოქალაქეებისთვის ვითომ კეთილ ნაბიჯებს, მაგალითად უვიზო მიმოსვლა, ფრენების აღდგენა, რომელზეც რამდენი ხნის წინ იყო საუბარი, ხომ სანამ თვითონ არ გაუჭირდა, იზოლაციაში არ მოექცა, ეს არ გააკეთა. მაგრამ ქართული ოცნება ამას გვიხსნის, რომ თითქოს ზრუნავენ საქართველოს მოქალაქეებს და ეს მათი მონაპოვარია. მაგრამ სახიფათო არის ისიც, ჯერ ერთი რომ ეს ხიდაშელი, რომელიც გამოჩნდა და ღიად მოვისმენთ, რომ აფხაზეთის რკინიგზაზე ლაპარაკობს, ცოტა ხნით ადრე საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენელმა და ეგრეთ წოდებულმა საგარეო საქმეთა მინისტრმა აფხაზეთის განაცხადა, რომ მოდი ჯენევის მოლაპარაკებები გადავიტანოთ მინსკში, იყო ასეთი შეთავაზებაც. მოკლედ დაიწყო, აი ვიწევდი ახლა კრასნოდარში შეიძლება, ხო მოკლედ აი ამ ტიპის განცხადებები კეთდებოდა. რამდენ შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ ყოველფერში არ მონაწილეობს და ძალიან კარგად არ იციან ეს ყოველფერი? ხო, მე მაინც და მონაწილეობს აი დღევანდელი ფაქტში ამას. ხო, და ესეთი ფიგურა, რომელიც არჩევნების წინ ჩდება, რაღაც ამას მოაქვს კარგი ამბები, აი აგერ გარეჯის რუკა ჩამოიტანა, აგერ რუსეთიდან მშვენიერი კარგი ამბავი მოაქვს, რომ აფხაზეთის მიმართულებით არის ძვრები. Ну, ამის დაჯერება, რა თქმა უნდა, აი არაფრით არ შეიძლება და პირიქით ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მოეკიდოთ ასეთ ამბებს. რუსეთს, რა თქმა უნდა, ჭირდება ის ფრენების აღდგენა პირველ რიგში. რუსეთს ჭირდება, იმიტომ რომ რუსეთის ავიაკომპანიებს ეგზალებათ ევროკავშირის ტერიტორიაზე გადაფრენაც კი. და
ამიტომ მე ისინი საქართველოს იყენებენ როგორც ეგრეთ წოდებულ ჰაბს და იქიდან შემდეგ თუ ამ ბოლო დროს როდესაც მგზავრობთ ევროპიდან საქართველოს მიმართულებით თქვენ ხედავთ რომ აი 2-13 მგზავრობის არის შეიძლება რუსეთის მოქალაქეები რომლებიც შემდეგ ჩამოდიან და საქართველოს და შემდეგ მიფრინავენ ამ რეისებით რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში და ნუ ხა დიახ რუსეთს ჭირდება იყენებს საქართველოს როგორც ერთ-ერთ ქვეყანას არა ერთადერთს რა თქმა უნდა სხვა ქვეყნებით სამწუხაროდ არ მონაწილეობენ ევროპულ სანქციებში მაგრამ საქართველოს ერთ-ერთი ქვეყანა ერთადერთი ქვეყანა რომელიც თანამბობს რომ ევროკავშირთან უნდა დაახლოება უნდა და წევრობა უნდა და თან ევროკავშირის საგარეო პოლიტიკას აი ყველანაირად რუსეთთან მიმართებაში ყველანაირად ცდილობს რომ დაშორდეს და პირიქით რეალურად ხელს უწყობს რუსეთს რომ ნაკლებად წვავეთ იგზნოს რუსეთმა დასავლური სანქციები კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა თორნიკე საინტერესო საუბარი გქონდა თორნიკე გორდაძე იყო ჩვენი სტუმარი პარიზის პოლიტიკურ მეცნიერებათა სკოლის და ინსტიტუტის დოქტორი დიდი მადლობა თორნიკე რომ ეყავით ჩვენთან ერთად ჩვენ გადაცემაში ხო პატარა რეკლამის დრო გვაქვს რამდენიმე წუთში ჩვენ სხვა სტუმრებთან ერთად დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში ასე რომ დაგველოდეთ ძინ საინტერესო დისკუსია გველის